მაინტერესებს როგორც საძინებლები, ისე შეიძლება არ ვიცი, ცალკე საწოლი მარტო, ანუ რა ვარიანტები გაქვთ? კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ საძინებლის კომპლექტი მთლიანი, რომელიც შედგება 6 ნაჭრისგან, საწოლი, კარადა, საწერი მაგიდა, სკამი, ტუმბო და საკიდი. ეს რა ასაკიდან არის? საძინებელი გათვალისწინებულია 2 წლიდან 17 წლამდე, დამზადებულია უმაღლესი ხარისხის MDF-ის მასალით. და რა მაინტერესებს, იცით კიდე, ანუ 2 წლიდან რაღაც არ გადმავარდება აქ? ჩვენ გვაქვს კიდევ საწოლისთვის დამატებით დამცავი ფუნქცია, აი ეს დამცავი, რომელიც შეგიძლიათ საწოლს დაუდოთ. ანუ ესე იგი ეს არის საწოლი, კარადა, საწოლი, კარადა, საწერი მაგიდა, სკამი, ტუმბო და საკიდი. ეს ორი ცალი ტუმბო მოყვება თუ როგორ არის? ერთი საწოლისთვის და ერთი საწერი მაგიდისთვის. გადასარევი. დავუშვათ საძინებელი გადავწყვიტე და მარტო ანუ ესეთი ფერი და ჩვენ გვაქვს კიდევ რამოდენიმე ვერსია, კატალოგში გვაქვს წარმოდგენილი, შემიძლია დაგათვალიერებინო და სასურველი მოდელის შეძენის შემთხვევაში ჩვენი სერვისი მოგიტანთ თქვენ სახლში და აგიწყობთ. და გენიალურია. თქვენ აქ რამოდენიმე ვარიანტი. აი ბიჭისთვის მაგალითად ცისფერი. აა ეს ლამაზია. ცისფერ ფერებში გაფორმებული. ოი რა ლამაზია. გვაქვს სხვადასხვანაირი სპორტული, ასევე გასართობი ნახატებით. ძალიან ლამაზია. აა ეს ნახე თქვენს მარჯანიშვილის ფილიალში. შეიძლება მოვირგო? კი ბატონო, მოგზავნით. ვიდრე პეტრე მოირგებს. რა ვიცი, კარგია, მე მომწონს. ეს აქსესუარები მოყვება? ეს ჯაკუზია? დიახ. საბავშვო ბეიბი ჯაკუზი. ეს ჯაკუზი არის გათვალისწინებული დაახლოებით 2 წლიდან 8-10 წლამდე, რომელსაც სჭირდება მონტაჟი, აუცილებლად ცალკე გაყვანილობა წყლისთვის. წინასწარ უნდა გავითვალისწინო, ანუ? ასევე მას მოყვება შხაპი. საყვარელი შხაპი. ძალიან ნეტა ამის მოყვება თავის დამცავი და რაც მთავარია, ყველაზე კარგი რაც აქვს ამ ჯაკუზს, აკეთებს ბუშტების თერაპიას ბავშვისთვის. კი ბატონო. ეს გენიალური, ესეთი მეც მინდა, ვერ ჩავეტევი ძალიან კარგი. ეს მინდა, დათოს უნდა ვუთხრა. აი საწოლები რო არის, იმათ არაფერი მოყვება, ხო? აი ეს მეც მაინტერესებს. ცალკე საწოლები, რომელიც არის როგორც MDF-ის მასალით, ორსართულიანი, ასევე გვაქვს მხოლოდ ერთსართულიანი, ერთი საწოლით გათვალისწინებული. ერთი წუთი, ეს ორსაწოლიანი, დიახ, ორსაწოლიანი, ეს გამოდის ქვედა დონე და შეგიძლიათ უკვე მეორე სათავსო ნუ იყოს. ჯერ მარტო პეტრეზე მაქვს გასვლა და კიდე გვაქვს საწოლები, რომელიც არის პლასმასის მოდელი. აი ეს მაგალითად ფერარი, რომლის ზომა არის 90 190-ზე, გათვალისწინებულია ერთი სრული კომპლექტი. ეს არის ხმოვანი, აქვს მუსიკალური მელოდიები, სიგნალები, დაქოქვის ხმა, მოყვება თავის პატარა პულტი და თქვენ შეგიძლიათ აკონტროლოთ სასურველ რეჟიმზე დააყენოთ. ძალიან მომწონს ეს ნამდვილს გავს და თან ეს იმხელაა, რომ ანუ დიდხანს ეყოფა, დიდხანს ხო? დიდი ბავშვისთვისაც არის გათვლილი. და ეს რითი განსხვავდება? უბრალოდ მოდელი მანქანის? განსხვავდება მოდელით, ფერით, ეს უფრო მრავალფუნქციონალურია. შესაბამისად ფასის სხვაობაა, მაგრამ ჩვენ გვაქვს საგაზაფხულო ფასდაკლება, ამიტომ შეგიძლიათ ისარგებლოთ. ამიტომ და ვიჩქარო და ეხლა შევიძინო, მე მგონი. კარებები ეხსნება? კარები არ ეხსნება. და დადის. <laughs> მომწონს, ძალიან კარგია. ერთადერთი ეხლა უნდა მე გადავწყვიტო პეტრეს ოთახის დიზაინი როგორი იქნება, ანუ რომელი ფერი უფრო მოუხდება. პეტრესაც ვკითხო? მე მგონი უნდა სად არის პეტრე? აი ამ ორი საწოლის ზომა რომ მითხრათ და საძინებლის. დიახ, წამობრძანდეთ, ჩვენ შეგავსებინეთ მომხმარებლის ბარათს. თქვენი ნომერი უკვე გვაქვს მონაცემთა ბაზაში, ამიტომ მოგვაწოდეთ იმეილი. გამარჯობათ. აი ეს შეგვივსეთ. თქვენს მეილზე გადმოგიგზავნით საძინებლების არჩევნებს თავის ზომებთან ერთად. უი რა გადასარევია. აი ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის, ძალიან დიდი მადლობა..